გაერთიანებული ოპოზიციის ცოტა ხმამაღალი ნათქვამია ნაციონალური მოძრაობის კანდიდატთა მიმართებაში. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად იმ კამპანიისა, წინასაარჩევნო კამპანიისა, ზოგადად ძნელი ასე უწოდოთ, როგორც წინასაარჩევნო კამპანიათ მოიხსენოთ ის პერიოდი, რომელიც გამოვლეთ თითოეულმა ჩვენთაგანმა და ჩვენმა საზოგადოებამ გასული ორი თვის განმავლობაში, ამ არათანაბარ უღირსბრძოლაში, რომელსაც აწარმოებდა ნაციონალური მოძრაობა და შეიძლება ითქვას მისი გაერთიანებული ოპოზიცია, შეიძლება მოიხსენიოთ ყველა ის მისი შემადგენელი ნაწილი თავისი არასამთავრობო სექტორით, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო სექტორით გაგრძელებული ყველა მისი მოკავშირე და მონათესავე ორგანიზაციით, რომელიც აბსოლუტურად საპირისპიროდ მოქმედებდა ყველა იმ პრინციპიდან გამომდინარე, რომელიც ახასიათებს წინასაარჩევნო კამპანიას. ეს იყო აგრესიული, ეს იყო უღირსი წინასაარჩევნო კამპანია, რომელიც შემოგთავაზა ჩვენ ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც იყო ქართული ოცნების და არის ქართული ოცნების მხრიდან მხარდაჭერილი კანდიდატი, მან ამ ყველაფერს უპასუხა მაღალი ღირსებით, უპასუხა და ის ხშირად აცხადებდა, რომ ის არ შევიდოდა ამ ბრძოლაში და არ გადაერთვებოდა იმ თამაშის წესებზე, რომელსაც თავაზობდა მას ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა კონკრეტულად. და მადლობა მეც ჩვენმა სახელმწიფომ კიდევ ერთხელ შეძლო 2012 წლის შემდეგ თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების ჩატარება და მიუხედავად ამ ესე ვთქვათ დიდი მცდელობისა, პროვოკაციებისა და დაძაბულობის ფონის შექმნისა ქვეყანამ შეძლო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენმა მოქალაქეებმა, რომელიც მობრძანდნენ არჩევნებზე და სახელმწიფომ უზრუნველყო თავისუფალი, დემოკრატიული და მშვიდობიანი არჩევნების პირველი ტურის ჩატარება. ეს არის დემოკრატიული პროცესი. არაფერი მეორე ტურში არ არის, ესე ვთქვა, ტრაგიკული. ეს არის ჩვეულებრივი საარჩევნო პროცესი და მე ვფიქრობ, მეორე ტურში დამაჯერებლად გამოიმარჯვებს ქართული საზოგადოება ბოროტებაზე, იმიტომ რომ ის, რასაც ეს ადამიანები ჩვენ გვთავაზობენ, ეს არის წარსულში დაბრუნება, ეს არის ბოროტება, იმიტომ რომ ვინ კარგად გახსოვთ ადამიანები, რომლისთვისაც ერთადერთი ამოცანა, ერთადერთი მიზანი არის, რომ ქვაქვაზე ნუდარჩენილი ამ ქვეყანაში ოღონდ დაბრუნდნენ ძალაუფლებაში, რევანშის გზით. და მე ხშირად ვამბობდი ხოლმე, რომ ეს რევანში არ არის მხოლოდ ქართული ოცნების ხელისუფლებაზე, ბიძინა ივანიშვილზე, ან ასე შემდეგ. ეს არის რევანშის მცდელობა ქართულ საზოგადოებაზე, ჩვენ ქვეყანაზე, რომელმაც 2012 წელს და კიდევ სხვა ბევრ არჩევნებში 2012 წლიდან მოყოლებული მათ მკაცრი უარი განუცხადა. ეს არის სწორედ ის მოქმედება, რომელსაც ისინი სხვა კანდიდატს და სხვა ადამიანებს აბრალებდნენ. დააბრალო ადამიანს ღალატი, ეს არ არის ესეთი ჰაერზე სასრული სიტყვა და ეს არ არის მარტივი ამბავი. მაგრამ როგორც ჩანს და როგორც ვნახეთ ჩვენ წლების განმავლობაში და როგორც დღესაც ვადევნებ ვალყურს, ამ ადამიანებისთვის ეს არაფერი არ არის სიტყვა და არც ეს ქმედება ზოგადად, იმიტომ რომ მე პირადად სწორედ მოღალატეობრივ ქმედებად მიმაჩნია ის მოქმედებები, რასაც ნაციონალური მოძრაობა, მათი კანდიდატი, მათი მოკავშირე ორგანიზაციები ჩვენ ქვეყანაში ეწევიან. ეს არის პირდაპირ შეიძლება ითქვას ღალატი, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება საშუალება და ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ამ ქვეყანაში ყველაფერი კარგად არ არის, ჩვენ არ ვაპირებთ თვალზე ხელები ავიხვიოთ და თვალზე ხელი ავაფაროთ საზოგადოებას. ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, ქართული ოცნების ხელისუფლება არის ის პოლიტიკური გუნდი, რომელსაც არ ჩვევია გაექცეს პრობლემებს, რომელიც აღიარებს ამ პრობლემებს და თქვენ დასვით კითხვა, რომ პირველი ტურის ასეთი შედეგები რამ გამოიწვია. დიდი წილი შესაძლოა, დიდი წილი, როგორც ეს ითქვა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, ეს იყო სწორედ სიგნალი და გამოძახილი იმ პრობლემებისა, რომელიც დაგროვდა საზოგადოებაში სხვადასხვა მიმართულებით. შესაბამისად, ქართული ოცნების ხელისუფლება არ გაურბის ასეთ პრობლემებს. არის ხელისუფლება, რომელიც რეაგირებს საზოგადოების მოთხოვნებზე. ეს ჩვენ ხელისუფლებას არაერთხელ დაუდასტურებია სხვადასხვა მიმართულებით და ეს კარგად გამოჩნდა პირველი ტურის დასრულების შემდეგ, როდესაც ყველა სახელმწიფო ორგანო, ეს იქნებოდა მთავრობა, პარლამენტი, ადგილობრივი თვითმმართველობა თუ ასე შემდეგ, დაიწყო ღიად იმ პრობლემებზე საუბარი, რომელიც ანალიზის შედეგად გამოიკვეთა
და განსაკუთრებით არჩევნების შემდეგ. ეს არ ყოფილა ჩვენთვის თქვათ სიახლე, არ ყოფილა ერთადერთი მანიშნებელი თქვათ არჩევნების პირველი ტურის შედეგი. ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე ვსაუბრობდით, ვსაუბრობთ და მუდმივად გაგრძელდება ის რეჟიმი, რომელიც ის პროცესი ხალხთან ურთიერთობის, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ დაიწყო. ეს არის ინტერაქცია, ეს არის მოსმენა, ეს არის კომუნიკაცია, ეს არის ხალხთან ურთიერთობა და შესაბამისად იმ გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც ჩვენ ამ საზოგადოებაში იხარშება და რომელიც მოდის ხელისუფლებამდე. ჩვენ ვერ დაგვისახელებს ვერც ერთი ვთქვათ მოქალაქე თუ მოქალაქეთა ჯგუფი, რომ ხელისუფლებას რომელიმე საზოგადოებრივი პროტესტი იქნებოდა, ეს საზოგადოებრივი აზრი რომელიმე კონკრეტული თემის მისამართით არ, ესე ვთქვათ, არ შეესმინოს და არ მიიღოს შესაბამისი სწორი და ადეკვატური გადაწყვეტილებები. და ეს გასულ პერიოდში განსაკუთრებით გამოიკვეთა, როდესაც, როგორც კი გაჩნდა საზოგადოებაში, საკმაოდ მაღალი პროტესტი და მიუღებლობა, პირდაპირ შეიძლება ითქვას, სამედიცინო მარიხუანას კულტივაციასთან დაკავშირებით. პირველი მყისიერი ნაბიჯი გადაიდგა, როდესაც შეჩერდა კანონპროექტის განხილვა საქართველოს პარლამენტში და თქვენ ნახეთ, რომ ამას მოყვა საერთოდ ამ კანონპროექტის გაწევა საქართველოს პარლამენტიდან. ეს იყო კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ საზოგადოებას ჩვენი ხელისუფლება უსმენს, ჩვენი ხელისუფლება იღებს გადაწყვეტილებებს იმ მოსაზრებებიდან, იმ შეფასებებიდან და იმ პოზიციიდან გამომდინარე, რა პოზიციაც ქართულ საზოგადოებას გააჩნია. ეს არის ყველაზე სწორი, ეს არის დემოკრატიული პროცესი და დემოკრატიული პროცესის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი გამოხატულება და ესე ვთქვათ გვირგვინი არის სწორედ პირდაპირი წესით არჩევნები და ეს არჩევნების ზუსტად კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ თითოეული ხმა, თითოეული არჩევანი, თითოეული ადამიანი არის საკუთარ არჩევანში თავისუფალი. დღეს ადამიანებს აღარ ეშინიათ იმისა, თუ რა არჩევანს დააფიქსირებენ საარჩევნო ყუთან, საარჩევნო ბიულეტენზე. ისინი არ ფიქრობენ იმაზე არჩევანის გაკეთების წინ, თუ რა საფრთხეები შეიძლება მოყვეს ამას, რაც მთელი ამ წლების განმავლობაში არჩევანის გაკეთებისას იდგა, როდესაც თითოეული პედაგოგი, თითოეული ბაღის თანამშრომელი, თითოეული საჯარო მოხელე და თუნდაც ჩვეულებრივი მოქალაქე მისი არჩევანიდან გამომდინარე იდგა საფრთხის წინაშე, იდგა მისი ოჯახის წევრების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის საფრთხის წინაშე, იდგა სამსახურის დაკარგვის საფრთხის წინაშე. ეს პრობლემები, ეს უდიდესი უსამართლობა ჩვენ ქვეყანაში 2012 წლის მერე აღარ არსებობს და დღეს ადამიანებს საკუთარი არჩევანის გაკეთების არ ეშინიათ. ეს არის ყველაზე დიდი მონაპოვარი ერთ-ერთი ქართული ოცნების ხელისუფლების და ჩვენ ყველა დონეზე, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ ამ სტანდარტის შენარჩუნებას და კიდევ უფრო, რა თქმა უნდა, განვითარებას. იმიტომ თავისუფლება და დემოკრატია, ეს ის ორი ღირებულებაა, რომელიც ორი ძირითადი ფუნდამენტური ღირებულებაა, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ საზოგადოებასთან ერთად მოიპოვა. შესაბამისად, უპირველესი ამოცანა ამ ღირებულებების გაფრთხილება, შენარჩუნება და განვითარება. და ჩვენ არც მეორე ტურში, ახლა ჩვენ ვაკვირდებით უკვე და ვისმენთ განცხადებებს, რომელიც ისევ ემსახურება საზოგადოებაში გარკვეული დაძაბულობის ფონის შექმნას, ისევ ემსახურება კეთება პირდაპირი განცხადებები იმისა, რომ ქვეყანაში შესაძლოა ამ ყველაფერმა გამოიწვიოს გარკვეული დაპირისპირება. ეს ერთადერთ პოლიტიკურ ორგანიზაციას, ერთადერთ პოლიტიკურ ორგანიზაციას, ერთადერთ ადამიანს და ერთადერთ ქვეყანას ემსახურება. თუ გნებ ჩამოგითვლით, ეს პოლიტიკური ორგანიზაცია არის ნაციონალური მოძრაობა, ეს ერთადერთი ადამიანი არის მიხეილ სააკაშვილი და ეს ერთადერთი ადამიანი, ეს ერთადერთი ქვეყანა არის რუსეთი. ერთადერთი, ვისაც ჩვენს ქვეყანაში აწყობს დაძაბულობა, ჩვენ ქვეყანაში აწყობს არეულობა და დესტაბილიზაცია, სწორედ ეს არის რუსეთი. და ეს არის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ამისათვის ქმნის ყველაზე ხელსაყრელ ნიადაგს. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, ამ ადამიანების ფიქრი არის ერთადერთი და ამოცანა, რომ ქვა ქვაზე ნუ დარჩენილ ამ ქვეყანაში, რომელთ ისინი დაბრუნდნენ ძალაუფლებაში. და ჩვენ საზოგადოება, რაც თავარია, მე ახლა შემიძლია გესაუბროთ არამხოლოდ როგორც ქართული ოცნების წევრი და თბილისის საკრებულოს მაჟორიტარი, არამედ როგორც ერთი მოქალაქე, რომელსაც საკმაოდ ბევრი უბრძოლია იმისათვის, იმ შედეგისთვის, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში დადგა. ეს არის თავისუფლება და ეს არის დემოკრატია და ეს არის ამ ღირებულებების დაცვა. შესაბამისად, მე მაქვს მორალური უფლება იმისა, რომ თქვა, რომ მე პირადად და ჩემი მეგობრები და თქვენიცით, რომ ჩვენ დავაანონსეთ ახალი სამოქალაქო მოძრაობის შექმნა ჩვენმა მეგობრებმა, სამოქალაქო საზოგადოებამ, მე ვიცავ თავისუფლებას, რომელიც 7 ნოემბერს ამ
სისასტიკის და ძალადობის გამოხატულებას 7 ნოემბერს ამ სიმბოლურ დღეს 7 ნოემბერს რუსთაველის თეატრში 14 საათზე შეიკრიბება სამოქალაქო საზოგადოება და მე პირადად ვაპირებ რომ ძალიან აქტიურად შევირთე ამ მოძრაობას, იმიტომ რომ იქ არიან ის ადამიანები, ვისთან ერთადაც მე ამ თავისუფლების მოპოვებისთვის მიბრძოლია და აუცილებლად გავაგრძელებ ბრძოლას ამ თავისუფლების შენარჩუნებისთვის და არავის არ ვიცემ შესაძლებლობას დაგვაბრუნოს ბნელ წარსულში. მე კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ საქართველოში არეულობა მხოლოდ და მხოლოდ ერთ ადამიანს აწყობს, ეს არის მიხეილ სააკაშვილი. ეს არის მისი პირადი ინტერესი, იმიტომ რომ ის ხედავს ამ ქვეყანაში ძალაუფლებაში დაბრუნებას მხოლოდ არეულობის გზით. ეს არის მისი ინტერესი, ის ჩვენ გვახსოვს ის განცხადებები მისი და მისი ახლონათესავის, როდესაც იმაზე საუბრობენ, თუ როგორ დაიღალნენ ამ ყველაფრის მოლოდინში, როგორ დაიღალნენ ესე ვთქვათ რევანშის ფიქრში და სურვილში, შესაბამისად ისინი ითხოვენ მოქმედებებს იმ ადამიანებისგან, ვინც დღეს აქ მათ საქმეს აკეთებენ. ესენი არიან რუსი ეგრეთ წოდებული პიარშიკები, ეს არის რუსების, ალასანიას, კაკების გენერლების და სააკაშვილის მიერ დაგეგმილი სცენარი, რომელსაც კარგად აღასრულებს და ეხმარება მათი პარტიული ტელევიზია, ტელეკომპანია რუსთავი 2. ეს არის მათი ნარატივი, ეს არის მათი დღის წესრიგი. ჩვენ კარგად გვახსოვს ხო განცხადებები, როდესაც იგივე თქვენი კომპანიის გენერალური დირექტორი ადამიანებს პირდაპირ დევნით ემუქრებოდა, ის ემუქრებოდა ადამიანებს სხვადასხვა სფეროდან განდევნით, ის ემუქრებოდა სპორტსმენებს, ის ემუქრებოდა ბიზნესმენებს, ის ემუქრებოდა კულტურის სფეროს მოღვაწეებს. ჩვენ მას ამას მხოლოდ მუქარად ვერ ჩაუტვირთ, იმიტომ რომ როდესაც ის წარმოადგენდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას და იკავებდა საკმაოდ მაღალ თანამდებობებს, ის ამას აკეთებდა. შესაბამისად, ჩვენთვის ეს ყველაფერი გასაგებია და კიდევ ერთხელ გავამეორდები, რომ ერთადერთი ამოცანა არის, რომ ქვაზე ნუდარჩენილი ამ ქვეყანაში, რომელთ ისინი ძალაუფლებაში დაბრუნდნენ, რათა რევანშის წყურვილი და რევანშის სურვილი დაიკმაყოფილონ ქართულ საზოგადოებაზე. ნახეთ, როგორ უყურებენ ეს ადამიანები ქართულ ხალხს, ნახეთ, როგორ მოიხსენებენ ესენი ჩვენს ერს და ჩვენს საზოგადოებას. შესაბამისად, მარტივი გამოსატანია დასკვნები, მე ვფიქრობ, ყოველგვარი სუბიექტური შეფასების გარეშე, თუ რას აპირებენ ეს ადამიანები მაშემდეგ, რა თქმა უნდა, თუ ამ ქვეყანაში შეძლებენ საკუთარი ბიზნესის განხორციელებას. მაგრამ დღეს ქართული ოცნების ხელისუფლება მთლიანად პოლიტიკური გუნდი არის, ერთიანი არის მომზადებული იმისათვის, რომ მეორე ტურში დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვოს ამ ყველაფერზე, ამ ზალადობაზე, ამ ბოროტებაზე, ამ ცდელობაზე, წარსულში დაბრუნებაზე და ქართულ საზოგადოებასთან ერთად ჩვენ ამას არჩევნების მეორე ტურში კიდევ ერთხელ დავადასტურებთ. ამ ქვეყანაში ადამიანებმა იბრძოლეს, თავისუფლება შეწირეს, ჯანმრთელობა შეწირეს, შეერთ შემთხვევაში ოჯახის წევრების სიცოცხლე შეწირეს, იმას, რომ ჩვენ დღემდე მოსულიყავით, იმას, რომ მოგვეპოვებინა თავისუფლება და გაგვემარჯვებინა ბოროტებაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე საზოგადოება იგივე ძალადობას ჩვენ ქვეყანაში არ დააბრუნებს. მხოლოდ და მხოლოდ ამაზე დაყნობით ვაცხადებ მე ამას და რა თქმა უნდა, აქ უნდა აღინიშნოს ქართული ოცნების, როგორც პოლიტიკური ორგანიზაციის და პოლიტიკური გუნდის მუშაობა, რომელიც უკვე შეიძლება ითქვას გაათმაგებული ძალებით აგრძელებს მუშაობას, რა თქმა უნდა, მშვიდობიან რეჟიმში მოსახლეობასთან კომუნიკაციის ურთიერთობის, მათი მოსმენის და მათი პრობლემების გაზიარების გზით. ეს პროცესი არასოდეს არ გაწყვეტილა, ეს პროცესი დაწყებულია 2012 წლიდან, ეს პროცესი გრძელდებოდა და ეს პროცესი გაორმაგებული ძალებით გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში. შესაბამისად, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამიანებმა, რომელმაც
ამ ღირებულებების მოპოვებისათვის, დაბრუნებისათვის უბრალოდ, რომელიც ჩვენ წაგვართვეს წლების განმავლობაში, ფასი, დიდი ფასი გადაიხადეს. ამაში გადაიხადეს საკუთარი ჯანმრთელობა, გადაიხადეს საკუთარი თავისუფლება, გადაიხადეს საკუთარი ოჯახის წევრების დაშინება, ამ შემთხვევაში მათი სიცოცხლის ხელყოფა და არ დამერწმუნეთ ამას იგივე ხალხი, იგივე ქართული საზოგადოება ამ რეჟიმის დაბრუნებას ჩვენ ქვეყანაში არ დაუშვებს. ეს იყო ძალიან არათანაბარი კამპანია, მე როგორც თავში ვახსენე, ეს იყო კამპანია, როდესაც ერთი ჯგუფი მხოლოდ ერთ ადამიანს, ქალბატონს ალმა ზურაბიშვილს ებრძოდა. ეს იყო ბრძოლა წესების გარეშე, შემიძლია პირდაპირ დავარქვა, ეს არ ყოფილა წინასაარჩევნო კამპანია. ყველა, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ბრძოლა, ესეთი ტერმინი არსებობს და პოლიტიკურ ბრძოლაში ვართ, მაგრამ ყველა ბრძოლას აქვს თავისი დაწერილი თუ დაუწერილი წესები. ეს იყო ყველა ზღვარის გადალახვა, ეს იყო უკვე მორალის და ზნეობის გადალახვა, არამხოლოდ რაღაცა საარჩევნო თუ წინასაარჩევნო წესებისა და კანონმდებლობის. ისინი პირდაპირ აბრალებდნენ ადამიანს ისეთ ქმედებას, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ესე ჰაერზე არ ითქმის, მაგრამ უკვე არ მიყვრის, იმიტომ რომ უყურებ იმ ადამიანებს, ვისი სამეთვალყურეო აპარატიდანაც, ვისი პირიდან ეს სიტყვები ამოდის და ვიხსენებ მათ წარსულს, ვიხსენებ მათ მოქმედებებს და ვფიქრობ, ეს მოღალატეობრივი ქმედებები მათთვის რეალურად არაფერი არ არის, მათთვის არის ჰაერზე გასროლი სიტყვა, იმიტომ რომ ისინი ყოველდღიურად ასე ცხოვრობენ, ასე მოქმედებენ, ასე მართეს ქვეყანა, ესე იქცევიან ოპოზიციიდანაც და ესე აპირებენ ძალაუფლების დაბრუნებას. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საზოგადოება თქვენ ახეთ გუშინ იყო სამოქალაქო შეკრება ვერის პარკში, სადაც ათასობით ადამიანი შეიკრიბა, აპოლიტიკური, უპარტიო ადამიანები, რომლებსაც გააჩნიათ საკუთარი საქმე, გააჩნიათ საკუთარი ოჯახი, აკეთებდნენ ამ პერიოდში საკუთარ საქმეს, მაგრამ როდესაც საფრთხე დადგა, როდესაც საფრთხე არის ძალიან ახლოს იმისა, რომ ჩვენ ეს ძლივს, შეიძლება ხმამაღლა ითქვას, დასტაბილურებული, დამშვიდებული ქვეყანა, მით უმეტეს იმ გარემოში, რა გარემოში ჩვენ ცხოვრება გვიწევს, გადავიდა მშვიდობის და სტაბილურობის ლიანდაგზე, ამ ადამიანებს უნდათ, რომ ამ ლიანდაგიდან გადაიყვანონ ჩვენი ქვეყანა და დამერწმუნეთ, და ეს ჩვენ ქვეყანას და ჩვენ საზოგადოებას ყველაზე მეტად არ სჭირდება. და ვისაც სჭირდება, ეს მე ბევრჯერ ვახსენე, ამ ქვეყნის არევა, ამ ქვეყნის მშვიდობისა და სტაბილურობის ლიანდაგიდან გადაგდება არის მხოლოდ ერთადერთი ადამიანის და შესაბამისად მისი პატრონი ქვეყნის, რუსეთის ინტერესები. მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური ფიგურა, რომლის მოქმედებები, რომლის ყოველდღიურობა ემსახურება ჩვენი ქვეყნის დესტაბილიზაციას და არეულობას. და როგორც გითხარით და დამეთანხმებით და დამეთანხმება ჩვენი საზოგადოება, ეს ერთადერთ ქვეყანას აძლევს ხელს, ეს არის რუსეთი, რომელსაც ჩვენი ქვეყნის 20%-ზე მეტი ოკუპირებული აქვს და 25-30 კილომეტრში მისი მართულმხართები და მისი სამხედრო ბაზებია განლაგებული, რომელსაც 2008 წელს ის თავის პოლიტიკურ გუნდთან ერთად შემოუძღვა საქართველოში. ნაციონალური მოძრაობის მოქმედებები, ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო კამპანია, რომელსაც მე უწოდებ ბრძოლა წესების გარეშე, ეს იყო ძალადობა ჩვენი მოქალაქეების გონებაზე, ეს იყო ძალადობა ჩვენს საზოგადოებაზე, ის საქმიანობა, რასაც ისინი ეწეოდნენ, მათ რა თქმა უნდა, მათ ისინი არიან გამოცდილები საარჩევნო ტექნოლოგიებში, მათ იციან ყველაზე კარგად, როგორ უნდა გაყალბდეს არჩევნები. დღეს ჩვენ უზრუნველყოფთ დამოუკიდებელი სტრუქტურა, ცენტრალური საარჩევნო კომისია, ყველა შესაბამისი სახელისუფლებო ვერტიკალი სტრუქტურა უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ ქვეყანაში არჩევნები არ გაყალბდეს. მე არ ვსაუბრობ და ალბათ ის ადამიანები არ საუბრობდნენ უშუალოდ საარჩევნო ყუთთან, ბიულეტენების თვლას ან ხმის დათვლის პროცესს. ის ადამიანები, ჩემი აზრით, მე არ მომისმენია ეს განცხადება, მაგრამ ჩემი აზრით გულისხმობდნენ მთელს იმ პროცესს, რომელიც იყო დაკავშირებული წინასაარჩევნო პერიოდთან. ეს არის გაყალბება, ეს არის ძალადობა, ეს არის ადამიანების პირდაპირ გეტყვით ტერორში ყოფნა, იმიტომ რომ თქვენ ნახავთ, ყველა მოიხმართ Facebook-ს, ყველა უყურებთ ტელევიზორს, რა აგრესია მოდის ამ პოლიტიკური ძალისგან, რა აგრესია მოდის იმ ადამიანებისგან, ვინც მათი მოკავშირეები არიან და ის ორგანიზაციები, რომელსაც საკუთარი
სახელწოდების და საკუთარ იმაში, რა ვქვია, წესდებაში და დებულებაში უწერია ადამიანების უფლებების დაცვა, ეს ორგანიზაციები და ეს ადამიანები არათუ პირში წყალს იგუბებენ, არამედ ისინი აპრავებენ ძალადობას ჩვენ ქვეყანაში. ეს არის გასაკვირი და ეს არის მსჯელობის საგანი. რა ხდება ჩვენ ქვეყანაში, სადამდე მივიდა ეს საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომელსაც პირდაპირ ევალება ამ ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვა და ის არათუ ხმას არიღებს ადამიანის უფლებების დარღვევაზე, არამედ აპრავებს ამას. ჩვენ გვახსოვს გიგაურის განცხადებები, ჩვენ გვახსოვს იმ რაღაცა საკრალური 13 არასამთავრობო ორგანიზაციის განცხადებები, რომელმაც პირდაპირ გაამართლეს ამ ქვეყანაში ადამიანებს ძალადობა, რომელიც მოდიოდა ნიკა გვარამიას მხრიდან, რომელიც მოდიოდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და რომელიც დღესაც გრძელდება. ამ ქვეყანაში ამ ადამიანების, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები ჩვენი ქვეყნის ნაწილია, ჩვენი საზოგადოების ნაწილია. მათი შვილები შეიძლება ჩემ შვილთან ერთად საბავშვო ბაღში დადიან, ან ერთ ტაძარში დავდივართ, ან ერთ სკოლაში სწავლობენ ჩვენი შვილი. ისინი ჩვენი საზოგადოების ნაწილია. მე პირადად და ქართული ოსების ხელისუფლება მათ ასე უყურებს და ასე აღიქვამს. ჩვენ გვინდა მშვიდ, სტაბილურ, განვითარებულ ქვეყანაში თანაცხოვრება. მაგრამ ყველაზე ცუდი ამ პროცესში ის არის, რომ მათგან არ იდგმევა ამაზე შემხვედრი ნაბიჯი და ჩვენ მე პირადად მიყურებენ როგორც მტერს, პირდაპირ განსხვავებული აზრის გამო შეიძლება ადამიანს უწოდონ მოღალატე და რეალურად ეს ყველაფერი არის მოღალატეობრივი მხოლოდ. მათი მოქმედებები არის მოღალატეობრივი, მათ ეს უკეთებიათ მაშინ, როდესაც იყვნენ ხელისუფლებაში, ამას აგრძელებენ ოპოზიციაში ყოფნისას და ამას პირდაპირ პირდებიან, როდესაც ისინი იმ შემთხვევაში, თუ ისინი მოახერხებენ საკუთარი სურვილების და წყურვილის აღსრულებას, რომელიც რევანშთან არის დაკავშირებული. და ეს რევანში არ არის ბიძინა ივანიშვილზე და ქართულ ოცნებაზე. ეს რევანში არის მცდელობა შურიიძიონ ქართულ საზოგადოებაზე, რომელმაც მათ 2012 წელს უარი უთხრა და იგივე ხალხი დამერწმუნეთ, რომ არ დაუშვებს ამ ძალადობრივი რეჟიმის ჩვენ ქვეყანაში დაბრუნებას. იმიტომ რომ ფასი, რომელმაც მათ ამ რეჟიმის დასრულებაში გადაიხადეს, არის საკმაოდ დიდი. ეს არის სიცოცხლე, ჯანმრთელობა, თავისუფლება. და ერთიც კითხავთ და მოგვარად დიახ. მე ქართული ოსტატ აქტივად მუშაობს და მეორე ტურისტის უკვე არ ვიცით ჩვენ ეს და რომ გავარ ხალხთან აღშენებ. მე ხეთორა თქვენ წესწრებით ალბათ იმშაობთ. დიახ, რა თქმა უნდა. ვცხადდება ახალი ინფორმაცია, რომ თქვენ პირდაპირ მიღებული, რომ მილიონი ხმა 80% უნდა იყოს საომრი ზონების შუმა და კიდევ ერთ მომენტზე პლანინგა მეცდვარი ველებას. თუ იგებება და ამას გადაწყვეტები გარკვეული წარმოადგენები ქართული ოცნებიდან არჩევნების შემდეგ ჭარბი როგორ წმენდა. მე ყმამაღლა ვიტყვი, რომ ვიწყებთ ხალხთან მუშაობას, ეს არასწორი ნათქვამია, იმიტომ რომ ჩვენ დაწყებული გვაქვს ეს პროცესი, ვაგრძელებთ ამ პროცესს და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ხალხთან ურთიერთობას. ეს პროცესი არ დაწყებულა გუშინ და არ იწყება დღეს. ჩვენ გვაქვს ხალხთან ძალიან ახლო ურთიერთობა. ერთადერთი მიზანი ჩვენი შეხვედრებისა, რასაც მედია ხშირად ელოდება, ესწრება და სხვა კითხავს, ერთადერთი ამოცანა, ერთადერთი განსახილველი თემა არის ის, რომ როგორ გადავტეხოთ კიდევ ერთხელ და საბოლოოდ ის ძალადობრივი რეჟიმი, რომელსაც ჩვენ ქვეყანაში ძალაუფლების მოპოვება და რევანში წყურია. ამას აუცილებლად შევწვი. ერთადერთი სამსჯელო საკითხი და ერთადერთი განსახილველი ჩვენ შეხვედრებზე სწორედ ეს არის პირველადი ამოცანა, როგორ ქართულ საზოგადოებასთან ერთად როგორ არ დაუშვათ ამ ქვეყანაში ძალადობის, სიცრუის, ტყუილის, დაშინების, თავისუფლების აღკვეთის, ქონების ჩამორთმების და სხვა ტიპის ძალადობის დაბრუნება. ეს არის განსახილველი საგანი და რა თქმა უნდა პოლიტიკური პროცესია და ჩვენი შეხვედრები რა თქმა უნდა ასევე ემსახურება იმ პრობლემატიკის ანალიზს, რომელიც გამოიკვეთა განსაკუთრებით პირდაპირ პირველი ტურის შედეგებში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, ჩვენ ვაგრძელებთ პოლიტიკურ ანალიზს, ჩვენ კარგად გვესმის ის გამოძახილი და ის სიგნალი, რომელიც საზოგადოება მისცა ქართულ ოცნებას, თუნდაც საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში, და ხმამაღლა ვამბობ და პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ჩვენ ამ პრობლემებს, ამ გამოძახილს, ამ საზოგადოების გამოძახილს აუცილებლად გავცემთ ადეკვატურ პასუხებს სხვადასხვა მიმართულებით. იქ ჩამოითვალა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, იქ ჩამოითვალა ის პრობლემები, რომელიც იყო დაკავშირებული მართველობის ტიპთან,
იმ სტილთან, რომელიც ჩვენ საზოგადოება რაზეც გვაყვედურობდა, ეს იყო ეგრეთ წოდებული კოაბიტაცია, ეს იყო სხვადასხვა პრობლემები, სხვადასხვა მიმართულებით, რაზეც ყოველდღიურ რეჟიმში გაეცემა ადეკვატური პასუხები საზოგადოების გამოძახილს და საზოგადოების მოთხოვნებს, იმიტომ რომ ჩვენი ხელისუფლება კიდევ ერთხელ სხვა ყველა ხელისუფლებისგან განსხვავებით არის ის ხელისუფლება, რომელიც უსმენს ხალხს.